ინტერესი ჩვენ დაგვიმოყავთ მთავრდა გეტყვი რაგანი და ამ ფინანსირების ვინა არა არ გასაცილებლად როგიცოდება ის არ თქვა ვინ კაცმა თქვა და არ გეტყვით მე კიდევ და წაიდე მიჩვენე ვინ კაცმა თქვა ბატონო ილია ვინ და ვინ საფინანსებს არა ანუ იცით ვინც არის ვიცი ხო გეუნები და გითხრათ რომ არ თქვა კაცია გეუნები ჩარგავა და რატო ასეთი გასაიდუმლოა ის ვინც საფინანსებს ჩარგავა მიჩვენე სამბავია მეუნება არ არის ამავდებული რომ ანუ ფათის პლაჟი საიდუმლოდ კეთდება ასეა აბა ნუ რატო პრინციპი მაინტერესებს გასაიდუმლოა მე კიდე მაინტერესებს პრინციპი რატო დაინტერესებს მან და მაინც ამ ყველაფერს დაკეთებ აკეთებ ბახს დასასრულება ძალიან კარგია კარგია განათებას ვაკეთებ და ერთ პრობლემი გვინდა დავაკეთოთ რომ შეკეთოს ძალიან კარგია სუც არა კარგ საქმეს აკეთებ და ვინ აკეთებს ამ კარგ საქმეს და ვინ მარტო გეკეთებს კიდე რო გავაკეთე რა შენ ვალდებული ხარ რომ შეკეთო ვინ დააკეთო არა ხარ ვალდებული და არ შეკეთო რა